როგორ მუშაობს, ვთქვათ, საქართველოს მთავრობა, როცა მას ესმის მუდმივად ყოველდღიურად განცხადებები, რომ ისინი არიან არალეგიტიმური. საქართველოს მთავრობა მუშაობს, ქალბატონო ინგა, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი შეფასებები ესმის, იმიტომ რომ ესეთი შეფასებები ესმის დამარცხებული მხარისგან. დამარცხებული მხარე არის დაინტერესებული მხარე. მას ყოველთვის ექნება, ასე ვთქვათ, მოტივაცია, რომ ილაპარაკოს ამასთან დაკავშირებით. ეს მხარე თან, რომელიც ახლა საუბრობს, არ არის იმ კლასის მხარე მართლაც, კლასზე რა კიღა დაიწყო ლაპარაკი და არ არის იმ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კულტურის მხარე, რომელიც ოდესმე აღიარებს დამარცხებას რაიმე ფორმით. რას ნიშნავს არ არის იმ კლასის და კულტურის? ეს არის მხარე, რომელიც ყოველთვის ისაუბრებს არჩევნების გაყალბებაზე, რამდენჯერაც დამარცხდება. დამარცხდა უკვე ძალიან ბევრჯერ. კი, ვარდების რევოლუციის დროს, ვიდრე მე ბატონ დავითს დაუსვავ შემდეგ შეკითხვას. მაშინ არავის არ გაახსენდა იგივე სააკაშვილის გუნდში, რომ აი ეს არ იყო ის მხარე. ეხლა ჩანს ძალიან კარგად, რომ ეს მხარე არის მხარე, რომელიც არის დაბალი პოლიტიკური კულტურის უბრალოდ და საუბრობს დამარცხებაზე მხოლოდ იმიტომ, რომ თვითონ დამარცხდა. იმიტომ რომ ეს ეხლა რაც მოიტანა ბატონმა დავითმა, უნდა მიეტანათ საოლქო საარჩევნო კომისიაში. აღმოჩნდა, რომ ეს ბატონი დავითის თუ ოპოზიციური პარტიების ცალკეულმა წარმომადგენლებმა კომისიაში ელემენტარულად არ იცოდნენ.